Vizina Ivanishvili Gubasani kitis initiativas ekhmaureba qopeli premieris khmit martveli koalitsiidan gasuli partiebis liderebtan shekhvedris dro archevnebamde agar aris mtavrobis qopeli khamdzvanali David Usupashulis im ganzkhadebasats pasukhobs romlis mikhadit respublikalebi Ivanishvilis oponirebas qovltvis gauzavan qopeli premierministri khasusoms rom respublikuri partiis oponenti ar aris. მე ვფიქრობ, რომ არჩევნებამდე მაგის დრო აღარა. კრიტიკა ეს იყო ჩემი შეხედულება, ჩემი პოზიცია მათამი, რომელიც გამოვხატე ნორმალური. მე ყველაფერს ძრავს ვარ, მაგრამ გაუგებარია ჩემი ოპონირება, მე არ ვარ მათი კონკურენტი, მე არ ვარ პოლიტიკაში. ორიგი უთერთ გამომრიცხავი მოსაზრებაა ბატონ ბიძინასთან, რომელიც ხშირად გვესმის. თუ პოლიტიკურ ოპონირებაში არ არის შესული, აბა რასაკეთებს ბოლო ამდენი შეხვედრის განმავლობაში, მხოლოდ პოლიტიკური ოპონირებითაა დაკავებული. ასე რომ მართლა არ მესმის, რას უარყოფს, იმიტომ რომ ძალიანად 100% ამ პროცესშია ჩართული.